მომავალი წლიდან შესაძ უა სკოლებში დაინერგა ახალი საგნის მედა საზოგადოების შესწავლა. სწორედ ამ თემაზე გამართა დღეს დისკუსია მშვიდობის, დემოკრატიის და განვითარების კავკასიური ინსტიტუტის ორგანიზებით ფრონტლაინ ჯორჯიაში. დისკუსიას ესწრებოდნენ განათლების სამინისტროს, საპატრიარქოსა და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. ადგილზე იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ტატა ნაკანი. ტატა, რაზე გაკეთდა ძირითადი აქცენტები დისკუსიის მიმდინარეობისას? რამდენიმე წუთის წინ დასრულდა მშვიდობის, დემოკრატიისა და განვითარების კავკასიური ინსტიტუტის დისკუსია თემაზე მედა საზოგადოება. ორი აქცენტი გაკეთა საგანზე, რომელიც სავარაუდოდ 2016-2017 წლებში შევა სასწავლო პროცესში. დისკუსიის ხელმძღვანელი გახდა კავკასიური ინსტიტუტის თავმჯდომარე გია ნოდია. განათლების წარმომადგენლებმა რევაზ აფხაზავამ და ნიკო თავაკაძემ ისაუბრეს საგნის საჭიროებაზე შინაარსზე და ფორმატზე. საპატრიარქოს წარმომადგენელმა მეუფე იოანე გამრეკელმა აქცენტი გააკეთა ტერმინის ცვლილებებზე და საგნის მნიშვნელობაზე, თუმცა აღნიშნა, რომ მზად არის მონიტორება მიიღოს სიგნის საბოლოო ვარიანტის ჩამოყალიბებაში. აიტო, ჩვენ ვითხოვით, რომ მაშინ თუ შესაძლებელია დაიშვას გრიფერების კომისიაში ერთი წარმომადგენელი საპატრიარქოს და ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის დირექტორმა ეკატერინე ჭიფანავამ ყურადღება გაამახვილა არამარტო საგანზე, არამედ სკოლებში არსებულ რელიგიურ დისკრიმინაციაზე. მისი თქმით, არც განათლების სამინისტრო და არც საპატრიარქოს წარმომადგენლობა არ რეაგირებს იმ ინციდენტებზე, რომელთა მსხვერპლიც ხშირად რელიგიური უცნობების წარმომადგენლები არიან. საპატრიარქოს მიმართ და როდესაც ბავშვების ფუნდამენტურობისა და თავისუფლებების ეხება საქმე, მისულები უმინაროა, რომ დაიცვა სამბავშვების უფლებები. დისკუსია კითხვა-პასუხის რეჟიმით დასრულდა. გიანოტიას განცხადებით, იგი მზად არის, რომ გაგრძელდეს შეხვედრები და ერთ აზრამდე მისვლის პროცესი. მადლობა ტატა, ეს ტატა ნაკანი იყო.